გამარჯობა. თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. მე გიორგი ვარ დათვიშვილი და მინდა ჯერ შეცდომებზე გესაუბროთ Excel-ში და შემდეგ უკვე როგორ გამოვიყენოთ aggregate function-ი, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ დააიგნორიროს ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამისთვის გამოვიყენებთ შეცდომებს. როგორც ხედავთ, ეკრანზე მოცემული გვაქვს NA, ანუ მონაცემი, რომელიც არ მოიძებნა, div 0, ანუ მონაცემი, რომელიც იყოფა 0-ზე, ref-ი, ანუ წყარო, რომელიც დაკარგულია და spill error-ი, რომელიც ვერ ფართოვდება და იშლება იმ არეალზე, იმიტომ რომ რაღაც მონაცემებზე არის თანაკვეთა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ფუნქციის გამოყენება, რომელიც გახლავთ aggregate. რისთვის? ნახეთ, თუ ჩვენ სტანდარტულად გვინდა რომ გამოვიყენოთ ჯამის ფუნქცია აი ამ დიაპაზონისთვის, ცხადია ვიღებთ errors, რადგან გვაქვს ერთ-ერთი შეცდომა მათ შორის. მაგრამ თუ error-ის მიღება გვინდა რომ ასე ვთქვათ დავაიგნოროთ, მაშინ უნდა გამოვიყენოთ ფუნქცია, რომელიც არის aggregate. ნახეთ, aggregate და უნდა ავრჩიოთ თუ რომელი რიცხვით მიხედვით მოხდეს ასე ვთქვათ ფუნქციის ამუშავება. ასეთ შემთხვევაში გვხვდება მაგალითად რიცხვი, რომელიც არის ცხრიანი და ეს არის ჯამი. შეგახსენებთ, რომ ასევე არის კიდევ სხვა რიცხვებიც, დააკვირდით large, small და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა რამ შეუძლია გააკეთოს, მაგრამ მოდით ავიღოთ ცხრიანი. subtotal-იც გემახსოვრებათ ალბათ, ხო, სადაც ცხრიანი გქონდა. და აი ამის შემდეგ უკვე გამოდის თუ რა უნდა გააკეთოს აგრეგაციის ფუნქციამ. ჩვენ გვინდოდა როგორც გახსოვთ error-ების, ანუ შეცდომების იგნორირება და ignore error values. ნახეთ, მისცა იგნორირება value-ების, მოუნიშნეთ დიაპაზონი, მივეცით enter-ი და მართლაც გამოთვალა ჯამი, ისე რომ ის უჯრები, რომლებშიც იყო სხვადასხვა ტიპის შეცდომები, სრულად უგულვებელყო, ანუ დააიგნორა. სწორედ ეს გახდათ aggregate function-ი, გელოდებით ტრენინგებზე და არ დაგავიწყდეთ დაგვიტოვოთ თქვენი კომენტარი. მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.